პრეზიდენტმა ქართული ოცნება ცოტა ხნის წინაც გააკრიტიკა ქუთაისში მყოფმა სააკაშვილმა ოპონენტებს საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხება უწინასწარმეტყველა. ნოდარ ჩაჩუა გვეტყვის ახლა რა თქვა ქვეყნის პირველმა პირმა. ნოდარ ეთერში ხარ. დიახტაბთა პრეზიდენტის წინასწარმეტყველება ვერ მოხდა რეპორტაჟში, ვინაიდან პრეზიდენტმა ეს განცხადება ოდნავ მოგვიანებით ქუთაისის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის წევრებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ქართულ ოცნებას პოლიტიკური მომავალი უწინასწარმეტყველა, როგორც მან მისი გუნდის წევრებს განუცხადა, ახალი მთავრობა 2013 წლამდეც კი ვერ მიაღწევს. ის რაც ხდება დღეს საქართველოში, ეს არის დროებითი მოვლენა. იმ ხალხმა მიჩქაროს ძალიან კარგად იცის რომ მეგობრებო, იცის ერთი რამ. 2014 წელს მაჩვენს არ ექნება. უფრო მეტად 2013 წლის ბოლოსაც არ აღჭრას და ამიტომ არ მოწონს თუნდაც ის რომ პრეზიდენტი ჯერ კიდევ თანამდებობაზე ვარ. მაგრამ მინდა ვთქვა რომ მე ბოლომდე თქვენთან ერთად ვიბრძოლებ იმისათვის რომ საქართველოს განვითარება არ გააჩეროს. ქუთაისის საკრებულოს დატოვების შემდეგ პრეზიდენტს უკვე გარეთ ადგილობრივი ქუთაისელები დახვდნენ. მადლობ ნოდარ, პრეზიდენტი ქართულ ოცნებას აკრიტიკებს თემაზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ოპონენტების მისამართით გაკეთებული ამ განცხადებიდან რამდენიმე წუთში პრეზიდენტს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ოფისში მყოფ მიხეილ სააკაშვილს გარეთ მიმდინარე საპროტესტო აქციის მონაწილეებმა შენობის დატოვების საშუალება არ მისცეს და მისი ვიზიტი გააპროტესტეს. სიტუაცია იმდენად დაიძაბა, რომ დაცვამ მანქანა პირდაპირ ოფისის კართან მიაყენა, თუმცა გარეთ შეყრებილები ქვეყნის პირველი პირის ავტომობილსაც გაეკიდნენ. მოგვიანებით შეხლა-შემოხლა უკვე აქციის მონაწილეებს და დეპუტატებს შორის გაგრძელდა. ადგილზე მყოფებმა სიტყვიერი შეურაცხყოფა აკაკი მინაშვილსა და მარიამ საჯაიასაც მიაყენეს, რასაც მინაშვილის მხრიდან საპასუხო რეაქცია მოჰყვა. ამის შემდეგ უკვე მინაშვილს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ახლა ყველასი მაშინ არისო აიტო ვისაძეთა ასე უკრა კი ეხა აი გამ რომ გითხრათ რომ დარჩა ქუთაისი პრეზიდენტს ბატონო რატომ შეხვდა ქუთაისი მინდა ქუთაისი 30 კაცზე იძახი ეს არის პროვოკაცია ხა რაც ის ხალხი აკეთებს რომელიც არის დაგეგმილი ადგილობრივი ასე თქვა ოცნების ხალხის მიერ რა სხვა რა